მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოება, მშვიდობა მოგალოდოთ ღმერთმა, საუბრობთ ჭეშმარიტი ორიენტირის მნიშვნელობის შესახებ. დღევანდელი ჩვენი თემა არის ერთ-ერთი შეკითხვა, რომელიც დაისვა ჩვენს ეთერში. მსმენელი გთხოვს, რომ რამენაირად განმარტოთ, რას ნიშნავს მედიტაცია, რითი განსხვავდება ის ლოცვისაგან. თანამედროვე ახალგაზრდობა რაღაცნაირად გაიტაცა აი ამ აღმოსავლური კულტების შემოსევამ, ასე ვთქვათ, ეს ჩვეული ამბავია უკვე ევროპაში და ამას აქვს თავისი მიზეზები, თავისი სულიერი მიზეზი, რომელსაც ქვია ინდივიდუალიზმის განვითარება საკუთარ პერსონაჟში, ანუ პერსონალიზმი, იგივე, როცა ადამიანი იკეტება საკუთარ ეგოცენტრულ სამყაროში, მას არ ჭირდება რეალურად ღმერთი და შესაბამისად ეს აღმოსავლური კულტები აი ამ თავისი ქვეცნობიერი მიმართულებებით საკუთარი მესკენ არის ის გასაღები, ასე ვთქვათ, იმ ცნობიერებისთვის, რაც ესეთენ პოპულარული გახდა დღეს. ანუ რისი თქმა გვსურს ჩვენ, რომ აღმოსავლური კულტები როგორებიც არის იოგა, ძენ ბუდიზმი, ბუდიზმი, ბრაჰმანიზმი თუ ინდუიზმი, ჩვენ ზოგადად ვისაუბრებთ ახლა ძირითად შტრიხებზე, რაც მათ გააჩნია და რითაც ისინი აწონებენ თავს მთელ მსოფლიოს, ეს არის ის სულიერი განწყობა, როცა ადამიანი თავის ქვეცნობიერში ხრმავდება. ანუ ეს ერთგვარი მისტიკური სამყაროა, რომელიც თავარი მიზანი არის ჭეშმარიტება იპოვოს საკუთარ მეს ქვეცნობიერის აი ამ ჭრეტაში, რომელიცაც უნდა ჩაუსახდეს ამ მედიტაციის მეშვეობით და ეს მედიტაციის დროს ხდება გარკვეული ფრაზების თქმა, ან რაღაცა სუნთქვითი ვარჯიშები არის პირველ ეტაპზე, რომელსაც ადამიანი ესეთ ექსტაზურ, ოღონდ შინაგან ექსტაზურ მდგომარეობაში გადაყვს. ამას მართლმადიდებლურ ენაზე ხიბლი ეწოდება და ეს მართლმადიდებლურ პრაქტიკას გააჩნია ხიბლის სულიერი ჭრეთის სერიოზული სწავლება და წმინდა მამისეული სწავლებიდან ვიცით, რომ ყველა ესეთი დამოკიდებულება, როდესაც აცთენილია ჭეშმარიტ ღმერთის თაყვანისცემას და მიმართულია საკუთარი მესკენ, ანუ საკუთარი ეგოცენტრიზმისკენ, რა თქმა უნდა, იწვევს ხიბლს და ეს კი არის დემონური მდგომარეობა. თანამედროვე ევროპამ აიტაცა, ვიცით ჩვენ, ეს სულისკვეთება, ანუ აღმოსავლური კულტებისა, იმდენად, რამდენადაც მათთვისაც არ არის ნიშანდობლივი ხიბლის სწავლება. ანუ კათოლიციზმი და პროტესტანტიზმი ხიბლის სწავლება მათ როგორც ასეთი არ აქვთ. ამიტომაც მათი ექსტაზური ლოცვითი სწავლება, რომელიც იგნატე ლოილომ თუ ფრანცის ასიზელმა შემოიღო კათოლიკურ სამყაროში, გახდა მათი ლოცვითი განწყობის ეტალონი. რაც მთლიანობაში არის მართლმადიდებლური სწავლების თანახმად, სწორედ რომ რელიგიური ხიბლის გამოვლინება. ამდენად ევროპულმა საზოგადოებამ იოლად მიიღო ეს მედიტაციის ფუნქციები, მედიტაციის მდგომარეობა, რომელიც მათთვის გახდა რაღაცნაირად ასეთი ხიბლისმიერი სიტუაციიდან გამომდინარე მონათესავე აღმოჩნდა იმ დასავლური რელიგიებისა, რომლებსაც ხიბლის სწავლება, როგორც გითხარით, არ გააჩნიათ. სწორედ ამ ინდივიდუალიზმზე, ანუ შინაგან სამყაროს ეგოცენტრულ ჩაღამავებაზე, რასაც ეს აღმოსავლური კულტები პროპაგანდას უწევენ, არის ის ქვეცნობიერი, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია დემონურ ბნელ სამყაროს უწოდებს. თუ განვიხილავთ მათ პოზებს, ხომ, აი თუ რა პოზაში ჯდება ადამიანი ძენ ბუდიზმის შემთხვევაში, ეს მკაფიოდ ჩანს. იდეალურ სიტუაციაში, როცა არის ძენ ბუდისტი, ის ჯდის ლოტოსის მდგომარეობაში, ანუ ფეხები შეკეცილი აქვს და თვალით მზერა მიმართული აქვს შავი ბნელი კედლისკენ.
შავი კედელი ეს არის ასოცირება იმისა, რომ ის არ ირეკლავს შავი ზოგადად ფერებს, ამდენად ის კარგად აძლევს საშუალებას, რომ ადამიანმა ჩაუღმავდეს საკუთარ მეში. ანუ ტკბობა, ერთგვარი ექსტაზი თუ სიმშვიდის განცდა, მას რეალურად აი ამ ვარჯიშების შედეგად ეუფლება. და აი ამ მდგომარეობას სიმშვიდეს ჩვენ რა თქმა უნდა პირობითად გულისხმობთ სიმშვიდეს და ზოგადად ის სიამოვნება რაც გამოწვეულია აი ამ პოზიდან ხომ რაც იწვევს სუნთქვითი ვარჯიშების შედეგად და მაგიური სიტყვების წარმოთქმით და აი ამ ფრაზებით რომელიც გააჩნია ამა თუ იმ აღმოსავლურ კულტებს ამით ხდება იმ ქვეცნობიერში ჩაღმავება. მამები ასე ადარებენ, რომ თითქოს და ეს ადამიანი კატაროზის თავის დასაჭერად, ასეთ ჩასაფრება აქვთ მათ, ესეთი პოზის მეშვეობით და მთავარი არსი მათთვის არის სწორედ ის მე, ეგრეთ წოდებული მეს კულტი დაიჭირონ. ანუ რეალურად ეს არის თაყვანისცემა, საკუთარი თავის თაყვანისცემა. იგივე საკუთარი თავის გაღმერთებასთან რეალურად გვაქვს საქმე, როცა ღმერთი როგორც პიროვნება საერთოდ არ ჭირდება ადამიანს, მას თვითონ შეუძლია იხსნას საკუთარი თავი. მართლმადიდებელი ეკლესია კი სხვაგვარად გვასწავლებს ჩვენ, რომ ერთ-ერთი ყავს ღმერთი, ჭეშმარიტი ღმერთი, განცხადებული წმინდა სამება, რომელსაც ადამიანი ევედრება იმისათვის, რომ მოიპოვოს სულიერი სიმშვიდე, ანუ ცოდვისაგან განთავისუფლდეს, შენდობას თხოვს უფალს. ამისთვის მოევლინა ძეკაცისა კაცობრიობას, ხომ? მხსნელი მოვიდა სოფელში, რათა ჩვენ გვიხსნას ცოდვის მორებისაგან. ამიტომ ჩვენთვის ლოცვითი მდგომარეობა პირველ ყოვლისა არის სინანულის მდგომარეობა, თავმდაბლობის მდგომარეობა, განცდა იმისა, რომ ჩვენ რეალურად არაფერი შეგვიძლია ღმრთის გარეშე. ისე ღმერთი გვაძლევს ძალას იმისათვის, რომ გაუმკლავდეთ ცოდვებს და შემდეგ ღმერთი გვაძლევს იმის საშუალებას, მისი კაცმოყვარებით, რომ საბოლოოდ ცხონდეთ. ეს არის მართლმადიდებელი ეკლესიის არსი, ლოცვის არსიც, ვედრებისა ღვთის მიმართ, სწორედ ამაში გამოიხატება. და აბსოლუტურად განსხვავებული მდგომარეობაა აი ამ აღმოსავლურ კულტებში. ანუ იქ ჩვენ ვიცით, ან გნებავთ ბუდიზმში, გნებავთ ინდუიზმში, თუ ძენ ბუდიზმში, რომელიც იაპონიაში შემდეგ ესეთი სინთეზის სახით ინდუიზმისა და ბუდიზმის ესეთი სინთეზით ჩამოყალიბდა ძენ ბუდიზმი, ხომ ყველგან პოულობთ ერთი და იგივე შტრიხებს. ანუ რას, რომ არ არსებობს აბსოლუტური ჭეშმარიტება, არ არსებობს ერთი ჭეშმარიტი ღმერთი მათ ცნობიერებაში. ზოგადად ღმერთზე თუ საუბრობენ, ეს კოსმოსური ბუდაა, რომელთანაც რეალური შეხება მათ არ აქვთ. განცდა იმისა, რომ რა არის ეგრეთ წოდებული ნირვანა, რომელსაც ბუდისტები და ძენ ბუდისტები ნეტარებას უწოდებენ. ეს არის ყოფნასა და არ ყოფნას შორის ტოლობის ნიშანის დასმა. მათთვის ყოფიერება არის ბოროტება. ანუ ეს არის წამების ბაღზე უწოდებენ ძენ ბუდისტები ამ ყოფიერებას, რომელსაც ჩვენ ვიმყოფებით და ამისაგან ადამიანი უნდა განთავისუფლდესო, ამბობენ ისინი და როგორ უნდა განთავისუფლდეს ამ წამების ბაღისაგან და ამ ყოფიერებისაგან ჩაიკეტოს საკუთარ მეში და აი ამ მედიტაციების მეშვეობით იპოვოს ის ნირვანის მდგომარეობა, ანუ ნულის მდგომარეობა, იმიტომ რომ რეალურად მათთვის ნეტარება არ არსებობს ღმერთთან ესეთი ნეტარი მდგომარეობა, ესეთი რამ აღმოსავლურ კულტებს არ ახასიათებს. მათი ნეტარება სწორედ აი ამ შინაგან მოჩვენებით ხიბლის მიერ სიმშვიდეშია გამოხატული, რომელსაც ისინი მთავარ, ასე ვთქვათ, ამოცანად თავის ცხოვრებაში ისახავენ. ამიტომ მათთვის ეს ყოფნა, არ ყოფნის საკითხი, ეს არის ძალიან მარტივი საკითხი, ანუ ურჩევნიათ იოლად მოკვდება, ხო, აი სამურაი რატო კვდება თავს, რატო იკლავს იოლად? იმიტომ რომ მისთვის ყოფიერება და არაყოფიერება შორის არის დასმული ტოლობის ნიშანი და მისთვის ეს სულ ერთია.
ეს არის ესეთი ნულის რელიგიაც კი უწოდა წმინდა მამებმა ბუდიზმს და ძენ ბუდიზმს სწორედ ამის გამო რომ მათი არსი რელიგიური ცხოვრებისა სწორედ ეგოცენტრული თვითკმაყოფილებაა ჩაკეტვა საკუთარ ბნელ ქვეცნობიერში რომელიც არის აი დაჭერა ეგრეთ წოდებული მესი საკუთარი კულტისა ანუ საკუთარი თავის თაყვანისცემა რეალურად როცა სულ ერთია რა ხდება დედამიწის ზურგზე აი ეს განცდა და ნახეთ ეს სიმშვიდე რადიკალურად განსხვავდება იმ სიმშვიდისაგან რომელსაც ქრისტეს სიმშვიდე და მშვიდობა ქვია ამათვის ეს ყოფიერება ყველაფერი ბოროტებაა ის კი არა რომ დაყოს იქ ადამიანების კატეგორია რომელსაც სურს ღმერთთან ცხოვრება და არა ესე არ იყოფა ეს საზოგადოება იყოფა იმ ადამიანებად რომლებიც აი ამ მედიტაციის მეშვეობით ჩაუღმავდება საკუთარ მესს და დანარჩენმა უბრალოდ არ იცის ეს დიდი მათი გაგებით დიდი სულიერი სიმაღლეები რომელიც ამ ძენ ბუდიზმს თუ იოგას მისი მაღალ საფეხურებზე ესე იგი ყოფნის დროს განიცდის ადამიანი ანუ აქედან გამომდინარე ქრისტიანობასაც ისინი უყურებენ როგორც დაბალი დონის რელიგიას რომელსაც ჯერ კიდევ არ აქვს გავლილი ეს მაღალი საფეხურები რომელსაც ისინი მათი აზრით მიაღწიეს თავისი ესეთი მედიტაციური მდგომარეობით და გითხარით რომ მედიტაცია რეალურად რასაც წარმოადგენს ადამიანი მაქსიმალურად უნდა გაეთიშოს ამას სოფელს არა თუ ღმერთთან კავშირი დაამყაროს და ლოცვითი კავშირის შედეგად საკუთარი განწმენდა თხოვოს უფალს ეს განცდა იქ სულაც არ არის ანუ ეს არის პირდაპირი კეთთაყვანისმცემლობა რომელსაც დღევანდელი საზოგადოება ძალიან იოლად იღებს იმიტომ რომ ეს სულისკვეთებაშია ჩაკეტილია თანამედროვე ადამიანი ხო ეგოცენტრისტია და პერსონალიზმი მისთვის ყველგან დამახასიათებელია ეს ინდივიდუალიზმის ჩვენ გამოვლინებას ამისა ვხედავთ ადამიანის საკუთარი თავისკენ მესკენ არის ორიენტირებული და ამისთვის ეს რელიგიური განწყობა რასაც აღმოსავლური კულტები ქმნის არის ერთგვარი პოვნა და ამ ხალხს გონიათ რომ იპოვეს რაღაც ჭეშმარიტება ამიტომ არის რომ დღეს ჩვენი ახალგაზრდობაც და მე დაკვირვებული ვარ რომელ ახალგაზრდობაზეა საუბარი ძირითადად ჩემ პრაქტიკაში რასაც ვხედავ ეს არის ადამიანები ახალგაზრდები რომლებმაც ჯერაერთშია ევროპული ცნობიერება ანუ შეხედულებები მსოფლმხედველობები პროევროპული ანუ ის აზროვნებს არა როგორც მართლმადიდებელი ქართველი არამედ ქართველი მაგრამ ევროპელი და იქ რო არ არის რა თქმა უნდა ეს კათოლიციზმში და პროტესტანტიზმში ამ რელიგიურ სულისკვეთებას ვერ იპოვი თუ რელიგიურ სულისკვეთება გინდა აგერ მართლმადიდებლობა გთავაზობს ამას მაგრამ აქ ამაში არ არის საკითხი ისინი ეძებენ ცრუმისტიკას ესე ეძებენ ხიბლისმიერ მდგომარეობას და ეს ხიბლისმიერი მდგომარეობა ძალიან იოლად არის შემოთავაზებული აღმოსავლური კულტების მეშვეობით რომელიც ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ევროპა მიიღო ამას სამედიცინო დონეზეც კი იღებს მედიტაცია მათთვის მისაღებია რატოა თანამედროვე სამყარო ემიჩნდება ეკლესიას ღდელს და მისთვის მისაღებია ფსიქოლოგი ურთიერთობაში და მედიტაციის და გარკვეული ვარჯიშები ან ლოტოში ჯდომა თუ სუნთქვითი ვარჯიშები თუ იოგას ვარჯიშები რატო გახდა ესეთი პოპულარული სწორედ ამის გამო რომ ეს არის ერთგვარი მოჩვენებითი სიმშვიდის მომღვრელი ადამიანისათვის ადამიანი შეუღნებია რომ შენ ხარ იქნები უпростоრად ჯამთელი აი ამ ვარჯიშების და აი ამ მედიტაციების მეშვეობით არ ეუბნებიან რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე თუ რა სულიერ საფრთხეებთან აქვს საქმე რასაც სულიერი ხიბლი ქვია ჩვენი გაგები და მათი გაგებით რა თქმა უნდა ეს დემონური სულიერი მისტიკური სამყაროა რომელშიც ნელ-ნელა ადამიანს ესე წფიერად შეაბიჯებინებენ და შემდეგ უკვე ადამიანი იქიდან გამოსვლას ან იპოვის გამოსავალს ან არა შესაძლოა რომ
ეს ძლიერი ფსიქოლოგიური ტრამვაც კი მიიღოს ადამიანმა და ფსიქიური აშლილობაც კი დაემართოს აი ამ მედიტაციის დროს, იმიტომ რომ რეალურად მედიტაცია ძმაუნდადანო არის მაგიური მდგომარეობა, მაგიური ვარჯიშები, რომელსაც რა თქმა უნდა ქვეცნობიერად დემონები უჭერენ ხარს. ანუ ის რასაც მართლმადიდებელი ეკლესია შავფერებში გამოხატავს, ვის გამოხატავს შავფერებში ეკლესია? ბნელს, სულს, ხო, ანუ ეშმაკს და ხატებზე შავი ფერით ვინა ისახება? ბოროტე ეშმაკები. ხომ? და აი ამ შავფერს ისინი სპეციალურად იყენებენ, ასე ვთქვათ, კედლად, რომელსაც ისინი უყურებენ აი ამ მედიტაციის მეშვეობით, მედიტაციის დროს და ეს არ აძლევს თითქოს გაფანტვის საშუალებას გონებას და ეს გონების კონცენტრირება ხდება აი ამ საკუთარ მეში, ანუ ქვეცნობიერში, რომელსაც ჩვენ ეშმაკს უწოდებთ, იმიტომ რომ ის სხვა არაფერი არ არის გარდა ეშმაკისა იქ. იმიტომ რომ ღმერთი არის პიროვნება, რეალური განცხადებული ჭეშმარიტება, მისი თაყვანისცემაა საჭირო და ეს აღმოსავლური კულტები კი ამბობენ, რომ სულაც არ გჭირდება ცხოვრებაში ღმერთი, შენ საკუთარი თავის ღმერთი თვითონ ხარ და აი ამისი ღმერთობის მიღწევა შეგიძლია ამ მედიტაციების მეშვეობით. არ ვიცი, რამდენად მოვახერხე ახლა ზედაპირულად განვიხილეთ ჩვენ ეს საკითხები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იოგას თავისი რელიგიური მიმდინარეობა აქვს, ინდუიზმს თავისი, ბუდიზმს თავისი და ძენ ბუდიზმს თავისი და ბრაჰმანიზმი კიდე ცალკე თემებია და ეს ყველაფერი ახლა სირთულისმეც არაფერს მოგვიტანს. ჩვენ ძირითადი შტრიხები ვთქვით, რომ ყველა ამ რელიგიურ მისწრაფებას, რასაც აღმოსავლური კულტები ქვია, აქვს ერთი საერთო რამ, რომ ის უარყოფს ჭეშმარიტ ღმერთს, მისთვის აბსოლუტური ჭეშმარიტება არ არსებობს, ის მიუტვის, ასე ვთქვათ, უნივერსალური რელიგიის შექმნისაკენ, სწორედ იქიდან არის წამოსული ეს ნაზავი ქრისტიანობისა და აღმოსავლური კულტების, რასაც ქვია თეოსოფია ბლავატსკაიას მოგონილი, ან ანთროპოსოფია შტაინერის მოგონილი, ეს სწორედ ეს არის, მეტი არაფერი. იქ არის ნაზავი ამის ქრისტიანობისა და აი ამ აღმოსავლური კულტების, ეს ოსტატურად, ასეთი ვთქვათ, ინტელექტუალურ დონეზე ამ ადამიანებმა ჩამოაყალიბეს და შემოგთავაზეს როგორც რელიგიების, ნამდვილში ეს იგივე განშტოებებია აღმოსავლური კულტებისა და მეტი არაფერი იქ სხვა არ ხდება. ანუ ეს არის რეალურად ეშმაკის თაყვანისცემა, ძმაუნდადანო, უნდა ვიცოდეთ ჩვენ, რომ ის ვარჯიშები, რომელსაც გვეუბნებია, რომ ას თუ ისე რამე საგან გაშოვა იმ ვარჯიშებში, რასაც იოგას ვარჯიშები ქვია, სინამდვილეში არის პირველი ეტაპი, რომელსაც მიყავს ადამიანი იმ ბნელი მისტიკური სულიერი ხედვებისაკენ, რომელსაც ეშმაკთან კავშირამდე მიყავს ადამიანი. ღმერთმა დაგვიცვას, ღმერთმა დაგვიფაროს და ყოველგვარი მედიტაციებისაგან, იმიტომ რომ მედიტაცია არ არის ლოცვა, არ არის ღვთისადმი ვედრება, რომ შეგვიწყალოს ღმერთმა, არამედ საკუთარ ეგოცენტრიზმში, კეთილთაყვანისმცემლობაში ყოფნა გახლავთ ის. ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ მომავალ შეხვედრამდე.